მოგესალმებით მეგობრებო. დღეს გვაქვს 17 მაისი 2026 წლის და ჩემი კოლაჟიდან უძრავი ქონება საქართველოში. წარმოგიდგენთ მორიგ ვიდეოს გასაყიდ ბინაზე თბილისში, ოთაღნახევრიანი, 44 კვადრატული მეტრი პლუს 22 კვადრატული მეტრი სარდაფი ბინიდან ჩასასვლელი. ეს არ არის ჩვეულებრივი ბინა, ეს არის ფართი გადაკეთებული ჩეხური კორპუსზეა საუბარი, მაგრამ ფართი არის არასტანდარტული, გადაკეთებული ცალკე შესასვლელით ეზოდან. აი ახლა გაჩვენებთ უშუალოდ ბინის პერანს. აი ეს არის პანჯარა, ასასვლელი ორი საფეხური, ეს ერთი პანჯარა და აი ეს მეორე პანჯარა. აი ამ პერიმეტრზეა საუბარი, აი ეს არის ეზო, თვითონ უშუალოდ კორპუსის. ეხლა გაჩვენებთ შიგნიდან. შემოვდივართ, პატარა შემოსასვლელია. მივხუროთ კარი. ლამინატია დაგებული, სუფთა მდგომარეობაშია ბინა. აი ესე როგორც ხედავთ. ეს ვარ მე თქვენი ლევონ სოლომონიანი. არ დაგავიწყდეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი და მოიწონეთ ჩემი ვიდეოები, ჩემთვის აქვს დიდი მნიშვნელობა მაგას. ნუ ბინა არის როგორც ხედავთ, უბრალოდ სუფთა მდგომა. აი ეს არის ის ჩასასვლელი სარდაფში, სხვათა შორის კაი მშრალი და კორპუსიც მყარია. ფანჯრიანია თვითონ ზალა. და აქეთ შევდივართ პატარა საძინებელში. აი ესეთი სტილის საძინებელია, რომელსაც გააჩნია ფანჯარა. აგრეთვე გვაქვს პატარა, ძალიან პატარა, მაგრამ კიდევ ვამახვილებ ყურადღებას, შეხედეთ ფანჯრიანი. აი ესეთი სტილის ოთახი, ტრაპეციული სტილის გამოჭრილი, ესე ვთქვათ. აქეთ გვაქვს სამზარეულო, აი ესეთი სტილის მეტლახი დაგებული. კიდევ ვიმეორებ, ბინა არ არის გარემონტებული, რასაც ქვია სუპერ და რაღაცა. უბრალოდ სუფთა მდგომარეობაში, რომელიც სულ უნდა გაქირავდება 800-დან 900 ლარამდე. კიდევ ვიმეორებ კვადრატულობას. აი აქ არის სტაიაჩი ტრაპი, აი ესეთი გაკეთებული, ზევით ესეთი მდგომარეობა. და კიდევ ვიმეორებ მონაცემებს. ჩვენ ვიმყოფებით თბილისში, ვარკეთილის მეოთხე მიკრორაიონი, ეგრეთ წოდებული, აი მაგ შაურმას უბანი, ვინც იცის, მშენებარე ეკლესიასთან ახლოს იყიდება ეს ბინა, 44 კვადრატული მეტრია საერთო ფართი რეესტრი და პლუს გააჩნია 22 კვადრატული მეტრი სარდაფი. ფასი შეადგენს 58 000 დოლარს, ჩემი საკონტაქტო ნომერი 591 632 671. ლევანი, კარგად ბრძანდებოდეთ.